წლის 1 ივნისიდან საქართველოში ამოქვეცდა კანონი მოხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ და უშუალოდ კანონის აღსრულებას კონკურენციის სააგენტო მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან დაიწყებს. საინტერესოა, როგორი ამზადება კონკურენციის სააგენტოში და სწორედ ამ თემებზე ვისაუბრებს თუმართ ერთად კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელია ჩვენ გაცემის თუმარი ირაკლი ლეფანძე. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, მადლობა თქვენისთვის. Მე რაც მახსოვს, ბატონო ირაკლი, თქვენი განცხადებები, როდესაც ამოქმედა ფაქტობრივად ეს კანონი, თქვენ თქვით, რომ შეიქმნა და შესაბამისი დეპარტამენტი, სადაც უშუალოდ პირები, რომლებიც დასაქმებულები არიან, გადამზადებას გაივლიდნენ. Კიდევ ერთ-ერთი მომენტი იყო მათ შორის ისიც, რომ სექტემბერში უკვე იწყებოდა, უნდა დაწყებულიყო შეხვედრები ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან და ისე იგივე მომხმარებლებთან. Საინტერესოა ეს პროცესები როგორ წავიდა, სექტემბერი პრინციპში გავიარეთ, საინტერესოა ამ პერიოდში რომელ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდით და დეპარტამენტის ერთგვარი სისტემა, ერთგვარი ხერხემალი თუ შეიქმნა უკვე. Მივესალმებ ჩვენს მაყურებელს, ნოდარ მადლობა მოწვევისათვის. Ფიქრობ, ეს თემა თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველას გვეხება რეალურად და ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება რეალურად ამ აღსრულების დაწყებას. კანონი უკვე ძალაშია 1 ივნისიდან, თქვენ ახსენებთ, 1 ნოემბრიდან დავიწყებთ უკვე რეაგირებას, განცხადებების მიღებას და რეაგირებას დარღვევებზე. Და 1 ივნისიდან 1 ნოემბრამდე მიმდინარეობს ეს მოსამზადებელი სამუშაოები. Ჩვენ უკვე გვყავს დეპარტამენტი, რომელიც აწარმოებს ამ მოსამზადებელ სამუშაოებს, უკვე მუშაობს ცხელი ხაზიც ჩვენს სააგენტოში სპეციალურად მომხმარებელთა უფლებების მიმართულებით, რადგანაც მართალია დღეს დარღვევებზე რეაგირება არ ხდება, მაგრამ ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია დარეკოს პრინციპში და ანუ პრობლემის შესახება შეიძლება აქედან. Კი, კანონი რადგანაც არის ძალაში 2 წლიანი პერიოდია, რა პერიოდშიც შეუძლია მოქალაქეს მოგმართოს და შემდგომ 1 ნოემბრიდან ამაზე შესაძლებელი იქნება რეაგირება. Გარდა ამისა, უკვე დამტკიცებული გვაქვს კანონქვემდებარე დოკუმენტი, რომელიც ზუსტად ამ კაფეოთ აქვს გაწერილი, მათ შორის განაცხადის ფორმა, თუ რა ინფორმაცია უნდა იქნას წარმოდგენილი და შესწავლის და განხილვის წესი, ანუ როგორი უნდა იყოს. ჰქონდა დაახლოებით 6 სამუშაო შეხვედრა სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან, მათ შორის ბიზნესთან, ონლაინ კომპანიების წარმომადგენლებთან, ექსპერტულ ჯგუფებთან, სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან და პირველი, ესე ვთქვა, ბიზნეს ასოციაციებთან შეხვედრა უკვე ამ კვირაში გვქონდა, სადაც უკვე გავაცანით კანონის ძირითადი მიმართულებები და საუკეთესო ევროპული პრაქტიკა. კარგი არის ამ პროცესში ის, რომ რადგანაც კანონი ჩვენთან ახალია და ამ სფეროში პრაქტიკულად ჩვენ გამოცდილება არა გვაქვს, საკმაოდ კარგ დროს დავიწყეთ ევროკავშირის მხარდაჭერით, ეგრეთ წოდებული ტვინინგის დაძმობ პროექტი, ამ დაძმობილების პროექტი, სადაც ჩვენი კოლეგები ლიეტუვიდან და ავსტრიიდან გვეხმარებიან ამ პროცესების გამართვაში და მათ შორის აღსრულების ეფექტურად წარმართვაში. საკითხები, რომელიც შეიძლება მომხმარებელმა მოგმართოს, არის მართლაც ძალიან ბევრი, სექტორების მიხედვით სპეციფიური, მათ შორის ონლაინ ვაჭრობასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტად აქტუალური, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ და ჩვენმა მაყურებელმაც კარგად იცის, რომ მხოლოდ ონლაინ ვაჭრობას ეხება 14-დღიანი უპირობო დაბრუნების წესი და ყველაზე ხშირი შეკითხვები სწორედ ამ მიმართულებით მოდის. ჩვენ ვეცდებით, რომ მათთან ერთად, ჩვენს კოლეგებთან ერთად გავწეროთ რაღაცა მაქსიმალურად ეს გაიდლაინებში, თუ სექტორების მიხედვით როგორ უნდა მოხდეს განხილვა და რა საფუძვლებს უნდა დავეყნოთ გადაწყვეტილების მიღებისას. თუმცა მაინც ალბათ кейსების მიხედვით მოგვიწევს საკითხების გავლა ინდივიდუალურად სხვადასხვა ეგრეთ წოდებულ кейსთან დაკავშირებით, რაც ახსენეთ, იმიტომ რომ მათ შორის ჩვენ გადაცემაშიც შესაბამისი ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი ესაუბრებოდა პალიტრაელის ონლაინ წიგნების მაღაზიაზე, სადაც ონლაინ წიგნებია, რომ მათ შორის ახლა 14 დღეში სავსებით შესაძლებელია, რომ პირობითად მომხმარებელმა წიგნი წაიკითხოს და შემდგომში თქოს რაღაც არ მომეწონა და დააბრუნოს. აი ესეთ кейსებზეც ალბათ ინდივიდუალური მიდგომა იქნება, ხო და აი საინტერესოა რა კრიტერიუმით შეფასდება ვალიდურობა იმ პრეტენზიის, საპრეტენზიის მომხმარებელს? კი ბატონო, კარგი კითხვაა ძალიან და მე მივესალმები ბევრ კითხვას, რა თქმა უნდა, ონლაინს და ონლაინს გარეშეც, რა თქმა უნდა, საქართველოში, თუმცა აი მართლაც ძალიან კარგი кейსია, თუ როგორ მოხდება ამ შემთხვევაში. კანონი განსაზღვრავს შემდეგ რამს, რომ თუ წიგნი ონლაინ იქნა შესყიდული, ბუნებრივია მოქალაქეს აქვს 14-დღიანი უპირობო დაბრუნების შესაძლებლობა, თუმცა ეს და უფლება, მოკლედ ასე რომ ვთქვა, თუმცა ეს უფლება არის რაღაც აბსოლუტური უფლება და თუ შეძენილი პროდუქტი ბრუნდება პირვანდელი სასაქონლო ფორმით და მასზე მოხმარების კვალი არ არის და რაღაც არ აქვს მას დაკარგული პირვანდელი სახე,
ასეთ შემთხვევაში ეს დაბრუნება რა თქმა უნდა დაბრუნება შეიძლება თუნდაც მე-13 დღეს დაბრუნება შეიძლება ექვემდებარება და სამწუხაროდ ხა ციგნის წაკითხვის შედეგად ხა საკმაოდ რთულია და უშვათ იქ ნახო მოხმარების კვალი თუმცა თუ ციგნი ხა შეფუთულია რაღაც პეც რაღაც ფორმაშია და ეს ფორმა არის დარღვეული და мотиваცია ხა ციგნის დაბრუნების ხო რა შეიძლება იყოს ხო პროდუქტის დაბრუნების мотиваცია რა არის არის ის რომ პროდუქტი ის არ არის რაც მე მინდოდა პროდუქტი აღმოჩნდა წუმდებული და ვიზუალურად რაც ნახე ინტერნეტში სხვა იყო და მივიღე რეალურად სხვა შემთხვევაში პრაქტიკულად საფუძველი არ უნდა კონდეს ხო დაბრუნებას თუმცა ესეთ შემთხვევაში შეიძლება იყოს მაგრამ ალბათ აქ მოიფიქრებენ მოვაჭრეები გარკვეულ ფორმას იმისთვის რომელიც იმ არგუმენტაციების განხილვისას რომელიც ჩვენთან იქნება იქნება მათ მხარეს და პირობით შეიძლება ერთ-ერთი ისიც იყოს რომ შეფუთული იყოს ისე რომ თუ ეხა ეს შეფუთვა გაიხსნა და ადამიანმა მართლა წიგნი წაიკითხა შეიძლება დაბრუნებასთან დაქვემდებარებული ანუ ეს შეფუთვის გახსნა დაექვემდებაროს და აიხსნას როგორც პირველადი სასაქონლო ფორმის დარღვევად და ანუ კიდე ერთხელ ვამბობ ჩვენ სამუშაო გვაქვს ამ საკითხზე და კომპლექსური სამუშაო არა მარტო ეგ საკითხი იგივე საიუველირო ნაწარმზეა იგივე შემთხვევები აი შეკითხვა იყო სხვა თუ შორის ახლა შეფთია საქორწინო ბეჭდებთან დაკავშირებით ახლა რა ვქნათ თუ ონლაინ ვიღაცა მიყიდა კორწილში მოირგო გაიკეთა და შემდეგ უკან დაგვებრუნა ხო აქაც პრაქტიკულად კანონი ამბობს რომ ექვემდებარება დაბრუნებას მაგრამ აი ჭირდება ბიზნესთან მუშაობა ამ საკითხებზე რომ кейსებთან ერთად ეს გამოცდილება დავაგროვოთ რომ ანუ ჯერჯერობით კომუნიკაცია და შემდგომში ერთობლივი მიმდინარეობს ეს კომუნიკაცია რიგ საკითხებზე რა თქმა უნდა არის ანუ სავსებით შესაძლებელია ბოდიში სავსებით შესაძლებელია რომ მათ შორის რეკომენდაცია შემდგომში შეხვედრების შემდეგ რეკომენდაცია ქონდეთ იგივე პარლამენტთან რომ კანონში გარკვეული ცვლილებები შეიტანონ ამის მოლოდინი შეიძლება ქონდეს ეცით რა არის ჩვენ ახლა როდესაც ვახორციელებთ ამ შეკითხვებს კომუნიკაციაში ვართ პარლამენტთანაც იმიტომ რომ ზოგადად ამ ეს კანონი მიღებამდე ძალიან ბევრ პლატფორმაზე იქნა განხილული მოიხსენება პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტს მიყავდა ამ კანონის ამ კანონის ინიცირება. შესაბამისად, იქ ბიზნესთან ძალიან ბევრი შეხვედრა იყო და ბევრ საკითხზე კომპრომისიც იქნა მიღწეული მათ შორის. თუმცა ეხა პრაქტიკამ შეიძლება აჩვენოს, რომ რა რიგ საკითხებში შეიძლება მეტი უფრო სიცხადის, მეტი უფრო მკაფიო რაღაცა ჩანაწერების გაჩენაა საჭირო, მაგალითის გვაქვს უკვე, როდესაც აი ფარმაცევტული სექტორის წარმომადგენლებმაც მოგმართეს და იქ წამლებს ონლაინ გაყიდვებთან დაკავშირებული და ისეთ სპეციფიურ პროდუქტების ონლაინ გაყიდვებთან დაკავშირებული საკითხებთან იყო მოთხოვნა. თუმცა ახლა კანონში არის ჩანაწერი, თუმცა უფრო მეტი სიცხადისთვის შესაძლებელია ეგ რაღაც კორექტირებები მოხდეს. ჩვენ ზადავართ რომ მივიღოთ ასეთი წინადადებები, შემდეგ პარლამენტის შესაბამის კომიტეტებთან ერთად ვიმსჯელოთ, დავამუშაოთ და თუ მას აქვს არგუმენტაცია, რა თქმა უნდა, ცოცხალი პროცესია, ეს დამოკიდებულია ამ პრაქტიკაზე, რომელსაც ჩვენ შევქმნით და ეს ყველაფერი ექვემდებარება, ესე რომ ვთქვათ, პრაქტიკასთან მორგებას. თავი ერთია, რომ ეს კანონი თანხმდრაშია ჩვენს ევროპულ ვალდებულებებთან. ჩვენი მიდგომაც აქ შემდეგია, რომ ჩვენ გვინდა ამ კანონით და პრაქტიკით მომხმარებლის უფლება იყოს მაქსიმალურად დაცული და როგორც აქამდე იყო, რომ მხოლოდ სასამართლოში და სასამართლოსაც არავინ არ მიმართავდა, ამიტომ დროის, ადვოკატის და რა ვიცი ფინანსური ხარჯები იყო საკმაოდ ისეთი მრავალმხრივი და მეორე მხრივ მავაი მოვაჭრეები ამ ჩვენი კომუნიკაციით იყვნენ და კომპანიები მაქსიმალურად ინფორმირებული რომ მოხდეს დარღვევების პრევენცია. ჩვენი მიზანი საერთოდ არ არის აუცილებლად ვიღაცა დაოჯერმოთ. ჩვენი მიზანია ამ კანონით უზრუნველყოთ მოწესრიგებული მოვაჭრე და მაქსიმალურად დაცული მომხმარებელი. ამ კონტექსტში საინტერესო როდესაც დაიწყებთ უკვე ფუნქციონირებას და მოგმართოთ პრეტენზიის მომხმარებელი, რამდენ ხანში ხდება პირველი მისი განხილვა მოცემული პრეტენზიის და შემდგომში მუშაობა უშუალოდ დაკმაყოფილება არ დაკმაყოფილებასთან დაკავშირებით. კი, ვადები არის გაწერილი კანონმდებლობით და ამასაც ჩვენ მოქალაქეებს კიდე უფრო მეტად აუხსნით დეტალურად. განაცხადის მიღებიდან 10 დღე გვაქვს იმისთვის, რომ განაცხადი დაშვებულად იქნას ცნობილი. საჩივარი იგივე, ანუ შეიძლება იყოს საკითხი, რომელიც ამ კანონის დაფარვის არეალი არ იყოს და მაგალითად სხვაგანაც. 10 დღის ვადაში ჩვენ ვეუბნებით, რომ კანონი და საჩივარი მიღებულია თუ არა. საჩივრის მიღებიდან ერთ დღეში ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ, ან დავადგინოთ დარღვევა, ან არ დავადგინოთ. თუ საკითხი რთულია და ითხოვს კიდევ უფრო დამატებით დროს, მაქსიმუმ 3 თვემდე შეგვიძლია აღნიშნული პროცესის წარმოება, თუმცა ალბათ ძირითადად რომ მაინც ერთი თვე იქნება. ერთ თვეში ჩვენ
იმ შემთხვევაში თუ ადგენთ დარღვევას, მიუმართავთ მოვაჭრეს და ვეუბნებით, რომ თქვენ დაარღვიოთ მომხმარებელთან მიმართებაში რაღაც უფლებრივი საკითხი და გთხოვთ გონივრულ ვადაში აღმოფხვრათ, პირველი ანუ ეტაპი არის გაფრთხილება, თუ გაფრთხილების შემდეგ გონივრულ ვადაში ამ უფლების აღდგენა არ ხდება, ამ შემდგომ არის გათვალისწინებული საჯარიმო სანქცია ბრუნვის 2%-მდე მოცულობით. ამიტომ აი ეს არის მთელი პროცესი ამასთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, მე ვფიქრობ, რომ იმდენად კომპლექსურია ზოგადად, რაზეც ახლა საუბრობდით, რომ მე მგონი დეკემბერში ისე მოგვიწევს თქვენი მოწვევა და მგონია რაღაც ცვლილებები მაინც გახორციელდება და დაველოდებით. სადავარ ყოველთვის ამაზეც ვისაუბრებთ. მე გეტყვით კიდე, აუცილებლად ჩვენ გეგმავთ ოქტომბრის ბოლოს ჟურნალისტებთან ესეთ საინფორმაციო საკომუნიკაციო შეხვედრის ორგანიზებას, შეკეთებები გარწმუნებულად ბევრი იქნება, მოგიწევთ აუცილებლად და გვინდა რომ აი თქვენც მაქსიმალურად ერთობლივად ვიმუშაოთ ყველამ, ბიზნესმენს, გოქალაქეებმაც, თქვენ ჩვენც რომ აი ყველამ შევძლოთ ამ საკითხის სწორად და ეფექტურად აღსრულება. ბატონო ირაკლი, ეს თემა გასაგები ასე მინდა საწოვის თემაზეც მოვასწრო, ერთი ორი კითხვა 7 თვის მოკლევის ანგარიშიც ქონდა თქვენ და სხვა შორის მე მახსოვს თქვენი განცხადება მიმდინარე წლის სექტემბერში თუ ასე საკითხი სექტემბერი იყო, მაშინ თქვენ ახსენეთ, რომ შემცირება ფასების საწოვზე მოსალოდნელია. პრინციპში გარკვეული პროცენტულობით ხედავთ, რომ იკლებს საწოვის ღირებულება. როგორ ფიქრობთ, ეს ტენდენცია უნდა გაგრძელდეს? კიდე ამის ალბათობა დღესდღეობით არსებობს? აგვისტო იყო გამორჩეული კლების ტენდენციით, დაახლოებით 40-50 თეთრიანი კლება იყო ყველა ტიპის საწოვზე. სექტემბერშიც გაგრძელდა ეს პროცესი და სადღაც 10-40 თეთრია ყველა ტიპის საწოვზე კლება. ამას ბუნებრივია ხელს უწყობს და მთავარი ფაქტორი არის გარე ბირჟებზე არსებული ვითარება. აგვისტო და სექტემბერი იყო საკმაოდ პოზიტიური და $85 არეალში იყო საერთაშორისო ფასი, მაგალითად ბრენტის ტიპის ნავთობზე და ადგილობრივი ვალუტის სიმყარეც ამ ყველაფერს ხელს უწყობდა. ბუნებრივია ხა მე შემიძლია ვთქვა, რომ პრემიერ-მინისტრის რეკომენდაციით და ჩვენი 7 თვის 2022 წლის 7 თვის მონიტორინგის ანგარიშის საფუძველზე დავიწყეთ მოკლევა და ამ პროცესის მერეც შემილია წინასწარ გითხრათ, რომ გარკვეული გაუმჯობესება კონკურენციის თვალსაზრისით შეიძლება შეინიშნება ბაზარზე და ამას მაძლევს რამდენიმე ფაქტორი. ამის თქმის საშუალებას კერძოდ ის, რომ თუნდაც ხუთ მსხვილ რეალიზატორ შორის ფასთა შორის სხვაობები ერთი და იგივე ტიპის საწოვზე თუ ადრე იყო მინიმალური, დღეს საკმაოდ გაზრდილია ეს ფასთა შორის სხვაობები. დღეს მაგალითად 3.04 თეთრიდან ყველაზე მოთხოვნად ბენზინ რეგულარზე ფასი რო ავიღოთ, 3.40-მდე არის ეს დიაპაზონი, საკმაოდ მაღალია, მინდა გითხრათ 3.12-იც არის. 3.27-იც არის, 3.35-იც არის, 3.39-იც. ანუ სიტუაცია არის გაუმჯობესებული. ამ მხრივ, მეორეს მხრივ, მცირე ქსელებს და მსხვილ ქსელებს შორის თუ ადრე დიაპაზონი იყო დაახლოებით 30-60 თეთრი, ეს დიაპაზონი ახლა დაახლოებით შემცირებულია 20-25 თეთრამდე. ესეც გაუმჯობესებული კონკურენციის ნიშანია. ოქტომბერს რაც შეეხება, მიდის პროცესი საერთაშორისო ბაზარზე გაძვირებისკენ. დღეს $90-93 ფარგლებშია ბრენტის არაბეთის განცხადებაც. კი, ამას უკავშირდება, ამიტომ მიუხედავთ იმისა, რომ ლარი არჩვენებს სიმყარეს და ეს პოზიტიური ფაქტორია ამ ნაწილში, ალბათ ამაზე ვიქნებით დამოკიდებული, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ზეგავლენის ფაქტორია ფასი და დაველოდოთ მოკლედ მოვლენებს ჩვენ ყოველ შემთხვევაში პოზიტიური ბოლოდინი გვაქვს. კი ბატონო, და ბოლოს ბატონო ირაკლი, აი ზუსტად კონკურენციის გაუმჯობესების ერთგვარი კონტურები გამოიკვეთავთ თქვენ ახსენეთ და სწორედ ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს, რას ფიქრობთ თქვენ ადრე დასკვნა რეკომენდაციაზე, რაც გამოაქვეყნეთ ზოგადად, იქ საუბრობდით რომ კომპანიებს მათ შორის ამ შემთხვევაში ბრენდირებულ ბენზინის გასამართად გულისხმობ, ჰქონდათ შესაძლებლობა იმის, რომ იმაზე უფრო იაფად გაიყიდათ, ვიდრე ასე ვთქვათ გაიდეს, იმიტომ რომ გაცილებით იაფად ყიდულობდნენ საწოვზე. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი და ფასდაკლებული შემოდიოდა მათ შორის რეგულარი ტიპის ყველაზე გავრცელებული მოხმარების საწოვი. ანუ ამ მიმართულებითაც ეს ტენდენციაც გაუმჯობესდა, რომ შეეძლოთ უფრო მეტად დაკლება, მაშინ არაკლებდნენ და ეხლა შეეძლოთ და დააკლეს. მე ვფიქრობ, რომ მარჟების შემცირება მოხდა. აი ჩვენ ბოლო ანალიზს ალბათ რო დავდებთ, იქ შედარებით ივნისი-ივლისთან რიგი კომპანიების შემთხვევაში იქნება მარჟები უფრო დაბალი, ვიდრე იყო ეს წინა პერიოდში. ორი საკითხი ახლა არ მინდა ჩვენს მაყურებელს დარჩეს დავიჭდილებ, ჩვენ ბიზნეს მარჟას უკონტროლებთ ან ფასს უკონტროლებთ, ეს არაფერი საქმე. ჩვენ უბრალოდ წავლობთ ფასზე ზეგავლენის ფაქტორებში, ხომ არ არის რაიმე არასაბაზრო წინააღმდეგობაში მოდის კონკურენციის გამდევლობასთან. ორი საკითხია, რაც ჩვენ უნდა გავარკვიოთ ამ მოკვლევის შედეგად და რაც მონიტორინგმა გვიჩვენა. ერთი, რუსეთი იყო იაფიწყარო 2022 წლის მანძილზე და დაახლოებით აქაც 40-60 თეთრის ფარგლებში იყო თვითღირებულება რუსეთთან იმპორტირებული საწვავის სხვებთან მიმართებაში. რიგ კომპანიებს რუსეთთან იმპორტის შემთხვევაში ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ უფრო
ხელსაყრელი ფასი ქონოდოთ და თავის საბაზროწილი გაეზარდათ და უფრო აქტიურ კონკურენციაში ყოფილიყვნენ სხვებთან, რაც ახლა ხდება სხვათა შორის და ამით მოეპოვებინათ კონკურენტული უპირატესობა და ეს არ მოხდა. Და მეორე, ევროპიდან საწვავის იმპორტის შემთხვევაში საბაჟო საწყობიდან ხდებოდა კონკურენტ კომპანიებზე რეალიზება, მაგალითად ივნის-ივლისში 75-95 თეთრ თუფრო იაფად, ვიდრე შედიოდა საკუთარ ქსელში. Ეს ჩვენ გახდა საფუძველი, რომ დაგვეწყო მოკვლევის პროცესი კეთილსინქცების კეთილსინდისერებასთან დაკავშირებით. Და ხო არ არის რაიმე ტიპის შეთანხმებასთან ხომ არ გვაქვს ადგილი. Შეიძლება ეს აიხსნას აბსოლუტურად ობიექტური გარემოებებით, ისევე როგორც მაგალითად იყო მარტ-აპრილში, როდესაც ომი ახალდაწყებულია უკრაინაში, როდესაც ტურბულენცია საერთაშორისო ბირჟებზე საკმაოდ მაღალია. Ჩვენ მოკლევა თუ იტყვის, რომ ეს იყო ბუნებრივი პროცესი, ამას ჩვენ საზოგადოებას აუხსნით ძალიან ობიექტურად. Თუ ეხა დადგინდება, რომ რაიმე ტიპის კანდარგოას ჰქონდა ადგილი, ბუნებრივია ვიმოქმედებ შესაბამისად. Აი ეს არის მთავარი ამბავი და მთავარი მიზანი ჩვენი მოკვლევის პროგრამაში. Ძალიან დიდი მადლობა გასაღებად სტუმრობისთვის და საინტერესო ინფორმაციების მოწოდებისთვის. ირაკლი ლექონაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი. დღეისთვის დილის ბიზნეს პალიტრას ეთერში სულ ეს იყო. Წარმატებულ დღეს გისურვებთ. Ჩვენ ორ შაბათში ხვდებით ერთმანეთს, ჯერ დილის პალიტრასში, ხოლო